სახამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსულტანტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ხვალ ფუძნდება საქართველოს ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა და ჩვენი გადაცემა დღეს სწორედ ამ საკითხს ეძღვნება. ჩვენ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ჯერ მოგესალმებით თქვენს სახელით, გამარჯობა, მადლობა რომ მოგზადეთ. პიკის საათში სტუმრად არიან აკო კალაბარტყავა, ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი, კახა კვაშილავა, ის გახლავთ ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის აღმასრულებელი დირექტორი და დათავა დაჭკორია, ის გახლავთ ექიმი ნარკოლოგი, კლინიკა ნეოგენის დირექტორი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი ნომრები 240-9192-240-9292. რადიო 1.gr, ეს არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირე, აქ შეგიძლიათ ამ სიხშირეზე ახლა უსმენთ რადიო პიკის საათს FM 102.4-ზე. ნომრები კიდევ ერთხელ, რომელზეც შეგიძლიათ დაარკოთ უფასოდ, ქალაქის ტელეფონიდან 240-9192-240-9292. დავიწყოთ საუბარი. ხვალ დილით თბილისის ერთ-ერთ სასტუმროში, რუმში, 11 საათზე ფუძნდება საქართველოს ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა. როცა ლაპარაკია პლატფორმაზე, ამ სიტყვაში ნაშთან გაუმნარი ასე გესმის, რომ იკრიბება ხალხი, მოქალაქეები, რომლებიც გამოდიან ერთიანი პოზიციით კონკრეტულ საკითხზე. ამ შემთხვევაში ეს გულისხმობს როგორც ჩანს შეთავაზებას საზოგადოებისათვის და ხელისუფლებისთვისაც მათ შორის როგორ წარმართონ ნარკოპოლიტიკა. თუკი ჩვენ ამ სტუდიაში გვილაპარაკია ზოგიერთ აქ მყოფ სტუმართან, სხვა სტუმრებთან საქართველოს ნარკოპოლიტიკის შესახებ, ყოველთვის უგამონაკლისოდ აღენიშნებოდა არსებული ნარკოპოლიტიკის ნაკლი, რომელიც ვლინდებოდა მის მეტისმეტ სიმკაცრეში, რეპრესიულობაში და ამავე დროს არახუმანურობაში იმ მხრივ, რომ ის ვინც ამ სენტარს დაავადებული, მოკლებულია მზრუნველობას, თითქმის მთლიანად მოკლებულია მზრუნველობას. მე არ ვიცი და დღევანდელი გადაცემა სწორედ ამის გამორკვევასაც ეძღვნება, რა გულისხმობს ერთიანი პლატფორმის წარდგენა და მოდი დავიწყოთ ამის განმარტებით მსმენელის წინაშე. თქვენ გთხოვთ. მოგესალმებით. ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა არის გაერთიანება, ეს გაერთიანება იმ ადამიანების, იმ სუბიექტების, ორგანიზაციების, პირების, ექსპერტების, რომლებიც ზოგადად დაინტერესებული არიან ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკის და შესაბამისი საკანონმდებლო სივრცის ცვლილებით. ბუნებრივია, ნარკოპოლიტიკის ჩვენი პლატფორმის საზღვრები არ არის შემოსაზღვრული ადამიანებით, სუბიექტები, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ პრობლემატიკით. ყველა შეუძლია მოცემულ შემთხვევაში პლატფორმა შემოუერთდეს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები უნდა იზიარებდნენ პლატფორმის მიზნებს, ამოცანებს და ჩვენი ხედვა უნდა იყოს ერთიანი შესაბამისად. ჩვენ ფიქრობთ, რომ პლატფორმა არის ის სივრცე, ის მოცემულობა იქნება, საიდანაც საზოგადოება და სახელმწიფოც უფრო დასაბუთებულ, უფრო მყარ არგუმენტს მიიღებს იმისთვის, თუ რატომ უნდა შეიცვალოს ქვეყანაში არსებული არაეფექტური ნარკოპოლიტიკა. და ჩვენი ერთ-ერთი მიზანიც არის ის, რომ შეიცვალოს უნდა ეს არაეფექტური პოლიტიკა და ჩვენი უმთავრესი მიზანი არის, რომ ქვეყანაში შემცირდეს ნარკოტიკების მოხმარებით გამოწვეული ზიანი. ერთი ამ ინტერესებს, როგორც ცნობილია, თქვენ არ ახართ ერთადერთი გაერთიანება და ერთ-ერთი არასამთავრობო არკომუნიციური ჯგუფი, რომელიც გამოდის ნარკოპოლიტიკის ცვლილების მოთხოვნით. არის თეთრი ხმაურის მოძრაობა, არიან ასევე მართალია უსახელო, მაგრამ მაინც კი არ უსახელო ჯგუფები, ცალკეული სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც ასევე ითხოვენ ნარკოპოლიტიკის ცვლილებას. მე მაინტერესებს, თუ განგიხილავთ მათთან სინერგიის საკითხი ერთობლივი მოქმედების, თუ იკვეთებით მოთხოვნებში, მიდგომებში ან რაღაცა ნაწილში მაინც. რა თქმა უნდა, არის საკითხი, რომლებშიც ჩვენ ერთ ხედვა ერთიანია, შესაბამისად ბუნებრივია ჩვენ ვერ გავიმიჯნებით მოცემულ შემთხვევაში, როცა ჩვენი პოზიციები თან ხვედრაში იქნება, მოცემულ შემთხვევაში გავიზიარებთ მათ ხედვებსაც და ბუნებრივია
აქ მე ვეფხედა ვერანაირ პრობლემას მათთან თანამშრომლობის თუ კი რა თქმა უნდა ჩვენ ხედვა გვექნება ერთიანი. მოდი ახლა ჩამოვაყალიბოთ მაშინ ეს ხედვა რამდენიმე პრინციპული მიდგომა თქვენ და თქვენ თხოვთ. სხვადასხვა ერთ-ერთი ხმაურის მოძრაობა ჩვენი პლატფორმის ერთ-ერთი დამფუძნებელი იქნება, ასე რომ გარკვეულ საკითხებში რაშიც თანხმობთ, სრული სინერგია იქნება. ხლა მთავარი მიზნები და რამოდენიმე მთავარი მიზანს გამოვყოფ მე, რომელიც გვაერთიანებს ჩვენ ამ ეროვნულ პლატფორმაში. პირველი საკითხი, რომელზეც საქართველოში წლების განმავლობაში მიდის საუბარი, მაგრამ ძალიან ელიტენტით მივიწევ წინ, თუმცა საზოგადოებაში აზრი სპეციალისტებში, ექსპერტებში უკვე მოვწიფთა ეს აზრი, რომ მოხდეს ელემენტარულად ის, რაც მთელ სოფლიოში აპრობირებულია დღეს. ეს არის მოხმარების დეკრიმინალიზაცია, რომელიც მე მგონი საზოგადოებაც უკვე საკმაოდ ინფორმირებულია თემის შესაბამისი, არასამთავრობო სექტორი და თუმცა ამ ხრივ ნაბიჯები ძალიან ნელა იდგმება ქვეყანაში, გარკვეული სტერიოტიპებიდან გამომდინარე, გარკვეული სტიგმატიზაციიდან გამომდინარე ამ საკითხის და ერთ-ერთი საკითხი პრიორიტეტული, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ, ალბათ იქნება აი ზუსტად ნაბიჯების გადადგმა ამ მიმართულებით. მეორე საკითხი, რომელზეც ამ მიმართულებით დეკრიმინალიზაციის მიმართულებით. მეორე საკითხი, რომელზეც ჩვენ ვსჯელობთ და თანხდებით, ეს არის ისი სერვისების გაუმჯობესება, რომელიც ჭირდება ყველა ნარკომომხმარებელს. ეს არის სამკურნალო, სარეაბილიტაციო, ზიანის შემცირების სერვისები, რომელიც უნდა ფუნქციონირებდეს ქვეყანაში და ფუნქციონირებდეს შესაბამის დონეზე, რომ ამ პრობლემის და ამ გამოწვევებიდან გამომდინარე, რომელიც არის საქართველოში. და ყველასთვის ცნობილია, რომ ბევრი ქვეყანა ასეც აღიქვამს ამ საკითხს, სადაშორის რომ აი ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი პრიორიტეტული სფერო არის ეს ნარკოპოლიტიკა და ის სიტუაცია, რომელიც აქედან გამომდინარე იქნება ქვეყანაში. ასე რომ ვფიქრობ, რომ აი ამ სერვისების ხელმისაწვდომობა, შესაბამისი ხარისხით უზრუნველყოფა ერთ-ერთი ჩვენი მუშაობის პრიორიტეტიც იქნება. მესამე საკითხი, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ ალბათ ინტენსიურად, იქნება ალბათ საზოგადოების შესაბამისი ინფორმირება, სტიგმის გადალახვა, რაც კიდე გვხდება ჩვენ საზოგადოებაში, რომ ეს უნდა აღვიქვათ იმ რეალობად, რომელიც არის. უნდა აღვიქვათ ეს რეალობა ისე, რომ ქვეყანამ, რასაც მთელი მსოფლიო ცდილობს ახლა მოწინავე ქვეყნები, ქვეყანამ უნდა ისწავლოს თანაცხოვრება ამ პრობლემასთან, ადეკვატურად პასუხობდეს ამ პრობლემის გამოწვევებს და შესაბამის ზომებს ღებულობდეს. აი ამ საზოგადოების აზრის მომწიფება, რომ ქვეყანაში გადაიტანოს ნარკოპოლიტიკის მიმართულებით ადეკვატური ნაბიჯები. კიდევ ორ სიტყვას დავუმატებთ, ბატონ დავით, თქვენ ნებართვით, რატო არის პლერონული პლატფორმა, თქვათ ასეთ მისასალმებელი ჩემი აზრით, რომ გაერთიანდა ფაქტიურად ყველა სეგმენტი, რომელიც მუშაობს ამ მიმართულებით. ანუ მე გეტყვით ერთ რამეს, რომ აი წლებია მიმდინარეობდა ხო საუბრები ამ თემაზე, ნარკოპოლიტიკაზე, ყოველწლიურად შეკრებები ტარდებოდა. ჟელოდენ არასამთავრობოები, სამედიცინო საზოგადოება, სახელმწიფო. ეხლა ეს უნიკალური იმით არის, რომ აქ ის ხალხიც გაერთიანდა, რომელსაც პირდაპირ ეს პრობლემა ეხება, იცით, ნარკოდამოკიდებულები ხონი ადამიანები გაერთიანდა ამ საზოგადოებაში, ამ პლატფორმაში და უკვე ისინი როგორც გარიყულები კი ან ჟელობენ ამ სამ პრობლემასთან დაკავშირებით, ალბათ თვითონ ჩართულები არიან ამ პრობლემის მარცხში და განაცხადები. რაც ინიციატორებიც არიან. რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რა, რომ ის ადამიანები, რომლებსაც პირადად ეხება ეს პრობლემა, ჩართული იყვნენ ამ პრობლემის გადაწყვეტაში და მათი აზრი გათვალისწინებული იყოს იმ ნარკოპოლიტიკაში, რომელიც ქვეყანაში უნდა გატარდეს. კარგი, მოდი მეყვეთ დაწვრილებით ამ პუნქტებს, რაც ბატონო თან ჩამოთვალა კოკა თქვენთან შეკითხვა. სტიგმა სოცა ამბობთ, რაც აი უსიტყვოდ თითქოს ხვდებით ეს რა არის, მაგრამ სტიგმა შეიძლება ჰქონდეს კონკრეტული შინაარსი კონკრეტულ ქვეყანაში, ხო? Ну, სტიგმა დაღია, გასაგებია, მაგრამ ამასაც ჭირდება განმარტება და თქვენ წარმოადგენთ ორგანიზაციას, ნარკოტიკების მოხმარებელთა ქსელს და თუ მე ალბათ ყველს კარგად იცის ამ სტუდიაში გამბავი, იცით თქვენ, ჩვენს ალბათ თქვენი ორგანიზაციის წევრები და მათ მიღმა არსებული ნარკოდამოკიდებული ადამიანებისგან. რა შეადგენს საქართველოს ამ სტიგმის შინაარსს და ვინ ნარკოტიკის სხვადასხვანაირია, ეგეც ვიცით, თუ შეიძლება რომ აი გარკვეული ტიპის ნარკოტიკის მომხმარებლები უფრო მეტად ზარალდებოდნენ ამით არსებული სტიგმით და სხვა კიდე ნაკლებად.
მოგესალმებით, პირველ რიგში მიესალმები რადიო მსმენელს. რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში ეს პოლიტიკა ძალიან დიდი ხნის წინ იღებს, ასე ვთქვათ, სათავეს გულისხმობ დამჯელობით ნარკოკანონმდებლობას. შესაბამისად, მუსირებს საზოგადოებაში აზრი, რომ აუცილებლად, ასე ვთქვათ, ნარკოტიკების მოხმარებელი ასოცირდება კრიმინალთან და იგი აუცილებლად უნდა იჯდეს ციხეში, და ეს არის ერთგვარი დამღა, რაც დამატებით, ასე ვთქვათ, გარდა ვთქვათ კანონმდებლობისგან, ასე ვთქვათ, განხორციელებული ღონისძიებებისაც რიყავს ამ ადამიანებს საზოგადოებისგან, მათ პრობლემებს აღრმავებს კიდე უფრო მეტად, მათ ფსიქოლოგიური ზეწოლა ხდება ამით, და შესაბამისად ეს ადამიანები არიან ხელჩაქნეულები ფაქტიურად. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია აქ აღნიშნის, რომ ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იქნება საზოგადოების აზრის სწორად ფორმირება და სტიგმა დისკრიმინაციის შემცირება, რაც მისცემს ადამიანებს შესაძლებლობას გამოიყენონ, ასე ვთქვათ, თავისი ადამიანური რესურსი, ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ეს ადამიანური რესურსი მიმართონ საკუთარი ოჯახების საკეთილ დღეოდ და დანარჩენი საზოგადოების საკეთილ დღეოს, რის შესაძლებლობასაც ფაქტიურად ესეთი დამოკიდებულებით ერთის მხრივ სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც ატარებს დაჟდაზე ორიენტირებულ ქმედებებს და ამას არ მოყვა შედეგი და ფაქტის სახეზე გვაქვს, ეს ადამიანები გარიყული არიან, და მეორეს მხრიდან საზოგადოების მხრიდან, ასე ვთქვათ, მომდინარე აი ესეთი სტიგმა დისკრიმინაციით მათ ხელი ეშლებათ, რომ იყვნენ ინტეგრირებულები საზოგადოებაში. კარგი, მადლობთ, მსმენელია, მოდი მოიმარჯოთ საყურსათო, შეიძლება მოისმინოთ და მე გავაგზავნოთ. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო დავით. სალამი. კი, გესმის ბრძანეთ. პირველი მადლობა თქვენ 800 წარმართავთ და თქვენსა გვეძლევათ საშუალება ჩავეხეთ და დამწოთ შეკითხები, ეს იშვიათად ხდება ეს ამბავი ქართულ მედიაში და თქვენ ხართ ერთ-ერთი გამონაკლისი და მართლა მადლობთ ამისათვის. მივესალმები თქვენ სტუმრებს. მე ბატონო დავით არა ვარ არც ნარკოტიკების მომხმარებელი და არც თამბაქოს მომხმარებელი, ეს არის ჩემი არჩევანი, მაგრამ მე რო ვიყო ხელისუფლება, მე გეტყვით რას გავაკეთებ, მე არა ვარ არც იურისტი და ექიმი, და ეხლა ვერ დავიწყებ რა ზიანი მოაქვს, რას შეიძლება, რას არა არის ეს ამბავი. მე მოახდები ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციას და არანაირი სასჯელი საყვედურიდან დაცხებული არის ციხის დამთავრებული არ იქნებოდა ნარკოტიკის მომხმარებელზე. მოახდები მარიხვანის არამარტო დეკრიმინალიზაციას, არამედ ლეგალიზაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ თამბაქოს თავისუფლად იქნებოდა ან ყიდვას გაყიდვა შესაძლებელი, ალბათ ბავშვებზე იქნებოდა სწორ დაწერული, აი ეს იქნება ნამდვილი ევროპა. არა ის რაღაც დეკლარაციები, რომ ხომ მივდივართ, არა აქ არის ევროპა, არა უნდა ჩავიდეთ, ჩამოვიდეთ, აი ეს არის ევროპა. და ხა თქვენ სტუმრებს ამაქ შეკითხვა რა, როგორც იცი, ჰოლანდიაში ლეგალიზებულია ნარკოტიკები და მარიხვანის მოხმარებაც. ეხლა მართლა მაინტერესებს, ჰოლანდიელი ერი მე არა ვარ, ნაყოფი არ ვიცი, შობაზობამ დაიკლო მას შემდეგ გადაშენ და ჩაიძირა ჰოლანდია, აღარ არსებობს ეს უკანა, თუ რა ემუქრება გადაშენების პირას არის გაქრნ ჰოლანდიელები. მადლობა. კარგი, მე მსმენელის მადლობა კითხვისთვის. 2491 1992 2492 1 ერთი დეპუტატი საქართველოს პარლამენტის ერთი წევრის პერიფრაზირება მინდა მოახდინო, ორი დღის წინ თქვა, რომ თუ ჩვენ მოახდენთ მარიხვანის დეკრიმინალიზაციას, არ იცით ქუთაისში რა ამბები მოხდება, ქუთაისზე გააკეთა ფოკუსირებულად, თუმცა არ დაუკონკრეტებია თავისი ხილვა იმისა, თუ ქუთაისში რა შეიძლება მოხდეს. ეს მას არ უთქვამს, მაგრამ აი რა შეიძლება მოხდეს. სწორედ ეგ იკითხა ხო ზუსტად? ანუ თუკი ჩვენ გვაქვს პრაქტიკა, ერთი ორი შემთხვევა და მთელ ევროპაში ეს არ არის დეკრიმინალიზებული ჯერჯერობით, მაგრამ გვაქვს ქვეყნები სადაც დეკრიმინალიზებულია, საკმარისი დრო თუ გავიდა საიმისოდ, რომ დავაკვირდეთ სურათს რა მოხდა დეკრიმინალიზების შედეგად ამ საზოგადოებებში, რა შეიცვალა, ან კიდევ საფეა შეიცვალა, ხო? იქნებ თქვათ. და ერთი სპეციალის ამასობაში. გამარჯობა. გამარჯობა. სალამ. რამე და ხოთ, ძალიან კარგი რომ ხვალე იყიდეთ და 5 წლით ვადი. აი 1 გრამი შოკონდეს, ან 2 გრამი მარიხვანა არქმევე მარჩის უფლება. ეს არის საშინელება, სასწრაფოდ მოახდინეთ აი ამაზე ამ იმასე პარლამენტს. ეს არ შეიძლება, არანაირად არ შეიძლება. რადგან იცით, რომ კიდევ განმეორებითო ეს დავა მოიხმარს ამას, მე შეიძლება ხალხი იყოს ლოცზე და ბასიაძე მეტისაფრთხე, რომელი უნდა იყოს.
განახაჭესა რო დაგიჭე და არა ის რაც ის გარშტავი და 5 წელს ვადის გარშტავი მარტივს უკვდა და ძალიან სწორ ამაზე ინჩენ და კარგი მადლობა ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია ბოლო შეკითხვა უფლებების შემოქმედების ნაწილში ბატონ დავით ჩვენი კანონმდებლობა იმგვარად არის მოწყობილი რომ ნარკოდანაშაულისთვის მსჯავრდებულ პირებს ავტომატურ რეჟიმში ერთვება ეს უფლებები ისე რომ მოსამართლესაც კი არა აქვს უფლება ინდივიდუალურად განიხილოს რომელი უფლება შემოქმედებს ანუ პირდაპირ პირდაპირ ანუ კანონში ნარკოტიკულ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის შეხებ კანონში და წერია რომ ნარკოტიკულ დანაშაულის მსჯავრდებულ პირს უნდა ჩამოერთვას ესა თუ ესა და ეს უფლებები არის 5 წლის წელს ვადის მასწავლებლობა არ შეუძლია. კი, რა თქმა უნდა, ეგზავნება პედაგოგიური საქმიანობა, საჯარო სამსახურის საქმიანობა, ექიმობა ეგზავნება, საადვოკატო საქმიანობა ეგზავნება, ფარმაცევტული დაწესებულებაში საქმიანობა ეგზავნება. ერთი თქვით, ძალიან დიდი ესე იგი მასშტაბით არის უფლებების ეს სამკოლოქ უფლებების აკრძალვა ნარკოდანაშაულისთვის და სამართლებრივი პირებისთვისაც. აბსოლუტურად მოცემულ შემთხვევაში ფიქრობთ, რომ ყველანაირად ხელშუშლის ადამიანის საზოგადოებაში რესოციალიზაციას ჩვენ ეს ხო სამართლის კანონმდებლობის მთავარი მიზანი, საჯარის მთავარი მიზანი არის ის, რომ მოხდეს პირის სოციალიზაცია, დანაშაულის პრევენცია და სამართლიანობის აღდგენა. მოცემულ შემთხვევაში, როცა ადამიანი, მსჯავრდებული ადამიანი გამოდის საჯარს მოერთეს, გამოდის ეს უფლებები შემორთმეულია, ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია, ყველა უფლება ადამიანსო შემორთმეულია, მის სოციალიზაციას საზოგადოებაში როგორ უნდა მოვახდინოთ. როცა ადამიანს არაფრის უფლება არ აქვს, რეალურად ჩვენ მას წირავთ ისევ ახალი არის კოქცევისკენ, მიუთით ამ მიმართულებას ვაძლევთ რეალურად ადამიანს, იმიტომ რომ სხვა სოციუმში მის ადგილს ვეღარ პოვლოს, იმიტომ რომ ყველანაირად შეზღუდულია მისი უფლებრივი მდგომარეობა. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და უფრო მეტად პრობლემას ამწვავებს ის, რომ თვით მოსამართლეც კი შეზღუდულია, მოსამართლეს არ აქვს ინდივიდუალურად იმის უფლება, რომ შეაფასოს პიროვნების მახასიათებლები. თუ კანონი ერთმნიშვნელოდ ლაპარაკობს და განსაზღვრავს რაღაცას, იქ მოსამართლეს ანუ იმპერატიულად რომ მოსამართლეს ამ შემთხვევაში აქვს პირდაპირ მნიშვნელობით ნოტარიუსის ფუნქცია, რომ კანონის ამონარიდი უნდა გადმოიტანოს განაჩენში და მორჩა და ამით გათავდა ამ შემთხვევაში. ჩვენი კანონმდებლობის პრობლემა არა მარტო ეს არის, არის სასჯელები, არაადეკვატური სასჯელები. კანონმდებლობის პრობლემა არის ნარკოტიკების ოდენობების განუსაზღვრულობა, არ იგი ნარკოტიკები, რომელსაც ოდენობები არა განსაზღვრული და ნებისმიერი ოდენობის თუნდაც ეგრეთ წოდებულ შპრიცი ნარჩენის შემთხვევაში. ჩვენ მომისვენი ამის ახსნა, ახსნა ფორმალური და ახსნა, ასე ვთქვათ, არაფორმალური რეალური. რეალური ახსნა უფრო საინტერესოა. რეალური ახსნა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მაღალ სასჯელებს და სათუ იმიტომაც არის კრიმინალიზებული ნარკოტიკების მოხმარება, რომ ჩვენ ნარკოტიკების მომხმარებლები გვჭირდება როგორც ბერკეტი ნარკოტიკებით მოვაჭრეების მოსაცებნად და მათზე ზემოქმედებას ჩვენ გავყავართ ნარკოტიკებს. ერთ-ერთი ესეც არის მასწავლს. გასაგებია, რომ თქვენ არ ლაპარაკობთ და გულისხმობ იმას, რომ პლატფორმა არ გულისხმობს დეკრიმინალიზებას ვაჭრობისა ნარკოტიკებით. ის გულისხმობს მხოლოდ მოხმარების დეკრიმინალიზაციას. ყველანაირ ნარკოტიკის მოხმარების? მოხმარების, ზოგადად მოხმარების დეკრიმინალიზაციას. ყველანაირ, რა თქმა უნდა. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ გვაქვს მცირე ისტორია საქართველოში ამ ნორმის, ამ პრინციპის კანონმდებლობაში გატანის. პარლამენტში გარკვეული მცდელობები არის, რომელიც არ თავდება, არ სრულდება წარმატებით და წინ არ მიდის. და ვისმენთ ამავე დროს კომენტარებს ხელისუფლების წევრებიდან, უფრო საკანონმდებლო ხელისუფლების წევრებიდან, თუმცა აღმასრულებლებიდან ქვესმის იგივეში და არსის სიტყვები, რომ ამას არ გააკეთებენ. ქვენი ეს ქმედება, ხვალინდელი შეკრება, გამოცხადება, დაფუძნება ეროვნულ პლატფორმას. ეს გათვლილია რაღაცა თქვა საშუალო ვადიან მომავალზე, თუ იტოვებთ იმეც, რომ შეიძლება ეს ხელისუფლება დაარწმუნოთ და დაიყოლიოთ და გაატარებინოთ ის პოლიტიკა, რაც მიგაჩნიათ მიზანში წაკეთებით. შეიძლება პირველ რიგში ალბათ ხელისუფლებამ უნდა კარგად გაანალიზოს იმ ნარკოპოლიტიკით გამოწვეული შედეგები, რომელიც წლების მანძილზე ტარდება ჩვენს ქვეყანაში. ამ დამსჯელობითი ნარკოკანონმდებლობის და ნარკოპოლიტიკის შედეგად მოხდა 10,000-ობით ადამიანის კრიმინალიზაცია, რაც უარყოფითად აისახა ამ ადამიანების და მათი ოჯახის წევრების სოციოეკონომიკურ სტატუსზე, ხდება ამ ადამიანების
კოლოსალური ჯარიმებით, ასე ვთქვათ, დაჯარიმება, რაც ასევე ისახება ძალიან მძიმეთ ამ ადამიანების ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ხდება ფაქტიურად ამ ადამიანების ჩაგვრა და იზოლაცია. ჩვენ დავინახეთ ამ წლების მანძილზე და ფაქტის სახეზეა და არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომ ნარკოტიკების მოხმარება, ასე ვთქვათ, ქვეყანაში შემცირდა და ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობა, ასე ვთქვათ, იკლო ჩვენს ქვეყანაში. ამ ქმედებებს არ აქვს არანაირი პრევენციული, ასე ვთქვათ, დანიშნულება. შესაბამისად არც გამომასწორებელი არ აქვს, უფრო მეტიც შემიძლია გითხრათ. ამ, ასე ვთქვა, დამოკიდებულებამ და ამ პოლიტიკამ არათუ შეამცირა ნარკოტიკების გავრცელება საქართველოში, არამედ ხელი შეუწყო კუსტარულად დამზადებული ნარკოტიკული საშუალებების გავრცელებას, რომელიც ტოქსიურობის მაღალი დონით გამოირჩევა, იწვევს ჯანმრთელობის შეუქცევად პროცესებს და ზოგიერთ შემთხვევაში ბატონი დათვა კლინიცისტი ბრძანდება უშუალოდ პროცესებში ჩართული და არის, ასე ვთქვა, ლეტალური შედეგებით. ეს არ არის შედეგი, ეს უნდა დაინახოს ხელისუფლებამ. ჩვენ კიდე მეტი შემიძლია გითხრათ, ყოველწლიურად ამის საპირისპიროდ სტაბილურად იზრდება ქვეყანაში ნარკოტიკების მოხმარებელთა რაოდენობა. 2012 წლიდან დღემდე 40,000-დან 50,000-ამდე არის გაზრდილი, ასე ვთქვათ, მძიმე ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებელთა. ეს არ არის რეგისტრირებული რიცხვი, ეს არის კვლევა ჩატარებული ორგანიზაციის მიერ, რომელიც დადგენილი რისკია და ეს დადგენილი პრობლემაა. ხო, მე დიახ, როდესაც არის რითი იხსნება ეს? ზრდა რითი იხსნება? აკაუნტებლობის ძალაში დატოებით ცოტა არადამეჯერებით. არასწორი მიდგომები, ზოგადად სახელმწიფოს მიერ არასწორი მიდგომა არის, იმით რომ ეს ზრდა სწორედ სახელმწიფოს ატომღაც გონია, რომ მკაცრი პოლიტიკით ამაში ამჩნევს. სამწუხაროდ წლების ისტორია მოჩვენა, რომ ეს არ არის კლებადი. ამიტომ სახელმწიფო მოცემულ შემთხვევაში უნდა შეცვალოს მიდგომა, ისევე როგორც სხვა ფერნებმა გააკეთეს და ამ მიდგომის შეცვლის შემთხვევაში მიეცემა სახელმწიფო შესაძლებლობა ამტკიცოს ნეგატიური თუ პოზიტიური შედეგები, ანუ შემდეგში უკვე. მაგრამ დღეს არსებულ მდგომარეობაში დავამატებდი კიდე, ასე ვთქვათ, ეს არის საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის პრობლემა და ნარკოტიკების მოხმარებელთა რისხვის ზრდასთან ერთად იზრდება დაავადების ტვირთი, ისეთი დაავადებების, როგორიც არის HIV ინფექცია, შიცი, C ჰეპატიტი, ტუბერკულოზი, რომელიც შემდეგ დამატებით ხარჯებს მოიქოს, ხო, საზოგადოებრივ ჯანდაცვაში და ეს თავის მხრივ, ასე ვთქვათ, ძალიან მძიმე ტვირთათა ადგება, ისევე როგორც ნარკოტიკების მომხმარებლებს, მათი ოჯახის წევრებს და დანარჩენ საზოგადოებას. ეხლა აქ ჩართვის დროს საუბარი იყო ჰოლანდიაში რა შედეგები არის და საზოგადოება, ასე ვთქვათ, რის წინაშე დგას გატარებული ჰუმანური პოლიტიკის შედეგად. ეს რაც ჩვენს მიერ არის ჩამოთვლილი, დაავადებების გავრცელება, ასე ვთქვათ, ამ ადამიანების არ ჩართვა, შემცირდა მაგალითად ძალიან მნიშვნელოვნად მძიმე ნარკოტიკების მოხმარება ქვეყანაში, პრევენცია მოხდა, დანაშაულის, თუ შეიძლება ესე ითქვას, ასევე სხვადასხვა დაავადებების გავრცელების ძალიან დიდ შედეგებს მიაღწია იმ ქვეყნებმა, სადაც დროულად მოხდა, ასე ვთქვათ, სწორი ინტერვენციები და მტკიცებულებებზე დაფუძნებული სერვისების შეთავაზება ამ ადამიანებისთვის, ვისაც პრობლემა ქონდა. მადლობთ, მსმენელი მივიღოთ და ალო, დიახ, გისმენთ ხო? დასალმებით, მაგდიეთ ბატონო დავით, მაგრამ როცა შეგეკითხეთ ხოლმე, პასუხი ვერ მიმიღია და ეხლა ძალიან გთხოვთ, რომ მიპასუხოთ. მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ წინამთავრობის დროს ნარკომანების რესოციალიზაციის მიზნით ბაზალეთზე უნდა აშენებულიყო ბაზა, სადაც პატიმრები და უშუალოდ ნარკომანები იქნებოდნენ დასაქმებულები, გააკეთებდნენ. არაშენდა. აი ამაზე რატომ და რატომ არ გაგრძელდა ეს პროექტი? მეორე მსმენელი ყავს, გონი, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩაო. მადლობთ, რომ მომეწეთ საშუალება აზრის გამოთქმის. აი ახლა მოუსმინე რადიოში რამოდენიმე ჩართვას და მინდა გითხრათ მოკლედ. აუცილებელია დეკრიმინალიზაცია. ანუ იმის გამო, რომ აი ეს რაღაც 1 გრამიან, 2 გრამიან, რამდენიმე გრამი თუნდაც ვიღაცას ჯიბეში უდევს, არ შეიძლება ციხეში გაშვება ადამიანის რა.
ეს არ არის პრობლემის მოგვარების გზა. ეს თვითონაც კარგად უნდა იცოდნენ, ახლა ხელისუფლებაში რას მიედმოედებიან, რა უნდათ. აი, რანაირად შეიძლება, რომ თუმცა იმასაც გეტყვით, რომ ლეგალიზაციის მომხრე არა ვარ, ჩვენ არა ვართ ევროპა. ჯერჯერობით და ევროპის დონის ქვეყანა, რომ იქ არის რაღაც ლეგალიზაცია და ისე მოიხმარენ როგორც წამალს და არაფერი ისეთი არ ხდება. ჩვენ განსხვავებული ქვეყანა ვართ ჯერჯერობით, სამწუხაროდ ცოტა დაბლავდგავართ. რაც მოასწავებს, რაც ნიშნავს, რაში მდგომარეობს ეს განსხვავება? რის სასარგებლოდ, რის საზარალოდ, რისით გმაქსოვთ? განსხვავება ბევრ რამაში მდგომარეობს. ახლა ეს შორტაბუყას კონკრეტულ თემაზე გეტყვით, რომ ლეგალიზაცია, რასაც ქვია, აი აფთიაქებში დაიდოს დარეკეთ მან და რაღაცა როგორ წამალი ისე გაიღო, ამის იმომხრე არა ვარ. ჯერ ჩვენ არა ვართ იმ დონეზე, იმ შეგნების საზოგადოება. ჩვენი შვილებიც არ არიან ჯერ, არათუ ჩვენ. და ამიტომ დეკრიმინალიზაცია აუცილებელია. ციხეში არ უნდა გაუშვან. იცით რა, აი წინა ხელისუფლების დროს მე მახსოვს, რომ აჯარიმებდნენ, ხო? ციხეში ცვამდნენ. ციხეში ცვამდნენ, აი ამ მოსაწევის გული. გასაკვირველია, მაგრამ ზომას ოდენობას გააჩნია. არ მახსოვს ზუსტად, მე უფრო მახსოვს, რომ 500 ლარიანი ჯარიმები იყო და რაღაცა, ხო, მაშინ არ მიმიქცევი ამისთვის ეტყობა ყურადღება, ან არ მახსოვს. მაგრამ თავარი ის არის, რომ ჯარიმა კი ბატონო, აი შეიძლება რაღაცა ფულადი ჯარიმა, რომელიც ამას შეაფერხებს, იცით რატო? იმიტომ რომ ჩვენ ხომ არ მოგწონს ეს ლოცობა და არ მოგწონს იგივე თამბაქოს მოხმარება. ხო გვაქვს ამაზე ნორმალურ საზოგადოებაში, აი ესე რომ ვთქვათ, გასაგებია, გასაგებია თქვენი სულისკვეთება, წინააღმდეგობა ხო გვაქვს, არა? ხო, მაგრამ არავინ არ კრძალავს იმათ, არავინ არ კრძალავს თამბაქოს და ალკოჰოლის ვაჭრობას, გასაგებია. ხო, მაგას გეუბნებით, არ და მოხმარებას, ხო, არ კრძალავს. თუმცა ლეგალიზაცია, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა მაინც ახალი ხილი, რაღაცა უკავშირდება, აი ასოციაციურადაც კი უკავშირდება. ჩვენ არა ვართ ფსიქოლოგიური. 270 წელია თბილისში ეწევიან ღიად, რაღა ახალი ხილია გამოტანო რაზმზან. არ არის ახალი ხილი ამის თქმა მინდა. მადლობა, გასაგებია რას გითხარით. დიდი მადლობა, შეხვდები სტუმრობა გიპასუხოთ. ხალხო და რამოდენიმე საკითხზე ჯერ მინდა კომენტარი გავაკეთო. Ну ჩვენ ლაპარაკობთ მოხმარების დეკრიმინალიზაციაზე და ლიბერალურ ნარკოპოლიტიკაზე. რას ნიშნავს ახლა დეკრიმინალიზაცია? ეს დეკრიმინალიზაცია არ არის ის, რომ ჩვენ მოუწოდებთ ვინმეს, ვთქვათ, მოიხმარო ნარკოტიკული საშუალება. უბრალოდ ჩვენ ლაპარაკობთ იმას, რომ ნარკოტიკის მოხმარების გამო ადამიანის კრიმინალიზაცია არ უნდა ხდებოდეს და ამის გამო ციხეში არ უნდა მიდიოდეს. თუ არავინ არ იცახის იმას, რომ ჩვენ ვთქვათ, რეალურად მიუშვათ ეს პროცესები თვითინებაზე, ვთქვათ, გარკვეულ ადმინისტრაციული ზომები, თქვა, ჯარიმების სახით, ადეკვატური ჯარიმის სახით არ არსებობს, განსაკუთრებით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს, თეატრებში, სკოლასთან, სკოლაში და ასე შემდეგ. თუმცა ეს არსობითი სხვა რამეა, ესე რომ წარმოიდგინეთ, შეიძლება 17 წლის ბიჭმა მოწიოს მარიხუანა და ამის გამო მოხდეს მისი კრიმინალიზაცია, დაედოს ბორკილები, რომელიც მის ხოვებაში ისეთ მუხრუჭებს შექმნის, რომ მისი რეალიზაცია ფაქტობრივად შეუძლებელი გახდეს მომავალში. ხო, წარმოუდგენელია ეს. მეორე რა განსხვავება კიდე თქვათ ამ ხის რეპრესიულ ნარკოპოლიტიკასა და ლიბერალურ ნარკოპოლიტიკას შორის? აი მარტივი თქვათ, აი პოსტულატებით რომ თქვათ, რა არის ესა? ნაკლები ზიანი მოხმარებელს, ნაკლები ავადობა, ნაკლები სიკვდილიანობა და ნაკლები საბუჯეტო ტვირთი სახელმწიფოს. აი მარტივად რო ვთქვათ ესა. ანუ უკანასკნელ მინაკ გითხოთ, არ დაგავიწყოთ რას ამბობთ. თუმცა თქვენ ლაპარაკობთ სერვისების მისატოვნობაზე და მაღალ ხარისხზე, ეს ბიუჯეტზე თუ სატვირთს არ ზრდის? იცით რა, ეს შედარება გაკეთებულია პროექტზე და დამხიცებულია ესა. ის რაც იხარჯება, რაც იხარჯება ამ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე, იმის სირეთი ნაწილი რო გაშვებული იქნას, თქვა, აი სერვისების ხელმისაწვდომობაზე და ხარისხის ამაღლებაზე, გაცილებით მაღალი შედა. აი გათვლილია ეს ელემენტარულად, რომ როდესაც სახელმწიფო ლარს დებს, თქვა, კურნალობის რეაბილიტაციის საქართველოსში თუ სანაცვლოდ. სოფლიოში ცნობილია, ლარს რო დებს 5 დოლარის ან დოლარის, რა ქვია, უკუგებას ღებულობს. ეს უკვე დადგენილია სოფლიოში. ამაზე არავინ არ კამათობს. კრიმინალის შემცირების თვალსაზრისით სად რო დებს ამ ლარს უნდა? კურნალობაში, სერვისების მიწოდებაში როდებს,
ვთქვათ, ერთ დოლარს ამერიკა როდებს, აი 5 დოლარის უკუგება რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? რას ნიშნავს ეს? ნაკლები ავადობა არის. ნაკლები დანახარჯი ნაკლები არის. ნაკლები კრიმინალი აქედან გამომდინარე, ნაკლებად უჭდება ვთქვათ პატრიმების ნაკლები, რაც ვირიღის პატრიმების შენახვა საჯარახსლობის სისტემაში მოგიხსენებათ და ნაკლების სიკვდილია. აი ელემენტარულ მაგალითს მოგიყვათ. აი ყველაზე შედარებით უფრო კაც ნარკოპოლიტიკას ატარებს დღეს შვედეთი. შედარებით კაც. არა ისეც რაც რას ნიშნავს. კაც შედარებითი მკაცრი ნარკოპოლიტიკა იქაც კრიმინალიზებული არ არის. არა, გასაკვირი არავინ მარიხუანის გამო იქ ციხეში არ არის დაბრუნდა. დადგენილია რომ აი ლიბერალური ნარკოპოლიტიკა თქვა პორტუგალიაში, ხო? აი სიკვდილიანობა ნარკოტიკებიდან რამხელა იცით ხო? 30-ჯერ მეტია შვედეთში ვიდრე პორტუგალიაში. სიკვდილიანო. შიცის მაჩვენებელი 3-4-ჯერ უფრო მაღალია ვიდრე პორტუგალია. ანუ ის ხოლმე ამით შეიძლება იხსნას ამ ფაქტორი ლიბერალური ნარკოპოლიტიკა პორტუგალიაში, სადაც უმძიმეს სიტუაცია იყო, მიიღო მოიტანა ის შედეგები, რომ იმ ქვეყანაში, სადაც შედარებით უფრო კაცრი ნარკოპოლიტიკა, კაცლებით უკეთესი შედეგები მიიღო. კიდევ ერთ მაყურებელმა დასვა კითხვა, დაკვეზასვა კითხვა, ჰოლანდია დაინგრა თუ არა ამ ხო, ნუ ირონიით დასვა. ხო, რასაკვირველია. ნუ დღეს დადგენილია, რომ ყველაზე უფრო სტაბილური დონე, დონე იგივე ნარკო მარიხუანას მოხმარების თვალსაზრისით, სხვა ევროპის ქვეყნებთან შედარებით არის ჰოლანდიაში. სტაბილური დონე მოხმარებელთა თვალსაზრისით. რასაკვირველია, როცა ჩვენ ლიბერალიზაციაზე ვლაპარაკობთ საგადად, აი თქვენ კითხეთ ახლა ძალიან კაი შემდეგ კითხვა დავუსვით გოგას, რომ რითი ხსნითო ჩვენ 40000-დან 50000-მდე გაიზარდოთ? ერთ-ერთი მომენტი ისიც არის ისეთ, რომ ჩვენ ისმა სახელმწიფო მჯერე ვერ გაითავისა ეს ამბავი, რომ გარკული სახსრები უნდა დაიხარჯოს პრევენციაზე. ეს სისტემა საერთოდ არ მოქმედებს საქართველოში, პრევენციის სისტემა. შეიძლება თან პრევენციული პოლიტიკის რამდენიმე ზამბარა მექანიზმი გაგვანდოთ? Ну, რა შეიძლება ეს იყოს? ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის რეცეპტი საქართველოსთვის. არა. უბრალოდ თუ არსებობს სხვათა გამოცდილება, პრევენციული პოლიტიკის საინტერესო ეს რა შეიძლება გულისხმოს? რასაკვირველია, აქ მონაცემები ისრაელს იმას ისრაელს თავის შესაბამისი რამდენად გაიზარდა უკუგება პრევენციული თანხები, პრევენციაში თანხების ჩადების შედეგად. იგივე თქვა ევროპის ბევრ ქვეყანაში საერთოდ შეიძლება ეს სულეთ გავგებარი იყოს და მეც მიმართვალთ ეგეთ მსმენელს, რომელსაც არ ესმის როგორ შეიძლება მოახდინო ინდივიდის მიერ ნარკოტიკის მოხმარების პრევენცია, რა უნდა გააკეთოს ამ როგორ აერიდო ეს თავი და პირველ რიგში განზრახ პრიმიტიულად შევამკითხოს ხო? რასაკვირველია, საზოგადოებამ სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს ადამიანმა არ დაიწყოს ნარკოტიკებს. საზოგადოებამ ალბათ საგანმანათლებლო დაწესებულებიდან უნდა მოხდეს საზოგადოების ინფორმირება, ინფორმაციის ადეკვატური მიწოდება, სწორი მიწოდება. ამას ეს თავისი მეცნიერებაა პრევენცია და გარკვეული ისეთი რამა აქვს, რაც გარკვეული ცოდნის გარეშე შეიძლება პირიქით დააზიანო მოზარდის თქვა ფსიქიკა და მისი აზროვნება. ადეკვატური მიზნობრივი პრევენცია იძლევა ყველაზე უფრო მაღალ შედეგს, თქვათ, მოხმარებელთა რაოდენობის დისპროპორციით. ეს დადგენილია. ანუ ლიბერალიზაციაზე რომ ვლაპარაკოთ, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ პარალელურად ამ პრევენციული ღონისძიებების დანერგვაზე, რის გარეშეც მე მგონი ადეკვატური ნარკოპოლიტიკა წარმოუდგენელია. პრევენციის პირველი აუცილებლობა და პრევენცია უნდა დაიწყოს ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან და საზოგადოებასთან ურთიერთობაში, მისთვის საზოგადოებამ სწორად მიიღოს კვალიფიციური ინფორმაცია. ამაზე საუბარი. კვალიფიციური ინფორმაციის მიღების შემთხვევაში ეს მოზარდიც სწორად ისდება, სწორი სწორად იღებს ინფორმაციას ამა თუ იმ ნარკოტიკზე და რა ზიანი მოაქვს დაუშვათ რომელიმე ნარკოტიკის მოხმარება. ანუ სწორი ინფორმაციის მიწოდება, რომელიც იქნება განათლების დონეზე და პარალელურ რეჟიმში საზოგადოებასთან მუშაობა კვალიფიციური ინფორმაციის მიწოდებით. ეს ყველაზე მთავარი გვაკუთხედი არის პრევენციის. პრევენციით რო დასავლეთის ქვეყნები ძალიან ესე სკრუპულოზულად ხარჯავენ თანხას გარკვეულ მიმართულებით. ხო, დათვლილია ესე რომ აი სკოლაში სადაც ჩატარებულია გარკვეული პრევენციული მუშაობა, შედეგი მოხმარებასთან დაკავშირებით სხვა არის, სადაც არ ჩატარებულა ესა სხვა. ეს დადგენილია, შედარებულია და ეს არც ერთი სახელმწიფო წესი
მიზნები ქვეყანა თუ ვალიდური კვლევების დარტყმობით არ აქვს ზუსტი ინფორმაცია, ასე თანხებს არასაკვირველია არ დახარჯავს ნებისმიერ მიმართულებით. ამიტომ ეს უკვე დამტკიცებულია, რომ უკუგებას იძლევა ეს პრევენცია და გარკვეული თანხების ჩადების შედეგად საზოგადოებას ქვეყანას გაცილებით უფრო მეტი და სამწუხაროდ სახელმწიფო თვითონ არ დებს კვლევებში არანაირ რესურს. სახელმწიფო ასეთი ტიპის კვლევებს არ ატარებს. სხვა შემთხვევაში არ იქნებოდა ესეთი მოსაზრება სახელმწიფოსგან, რომ მაინც და მაინც ხისტი და მკაცრებული უნდა არსებობდეს. მაინც არ მშობა ერთი კითხვა, თუ კი აი ამდენაირი, ამდენი სხვადასხვა რიგის არგუმენტი არსებობს ნარკოპოლიტიკის შესაცვლელად, რატომ იჩემებენ საქართველოს ხელისუფლებები იმ პოლიტიკას, რომელიც მათ აქვთ და საქართველოს არც ერთი ხელისუფლება ჩვენ გახსოვს, მე არასოდეს არ დამავიწყდება. მაგალითად ჯეკ და შევარდნაძის ხელისუფლების დროს ერთ-ერთ საკომიტეტო მოსმენას ვესწრებოდი, სადაც დეკრიმინალიზაცია კი არა, მეტადონის პროგრამის შემოტანა ეხება 2003 წლებში და აი უგააფთრებულეს წინააღმდეგობას უწევდა შინაგან სამინისტრო ამას ძალიან კარგად მახსოვს. Ну, მე ცოტა ჩავიხედე საქმეში და მივხვდი რატომაც უწევდა, მაგრამ ეს მახსოვს, რომ არგუმენტი იყო ძალიან ცხადი, ხო? ეს შემოგვაქვს იმისთვის, რომ ადამიანებს უშველოდ დაвихმაროთ, ციხეში აჩასდნენ და ამავე დროს ეს ტანჯვაც მოიხსნან და საშნელი წინააღმდეგები იყო. კარგი, იმის მერე დრო ცოტა გამოიცვალა, მაგრამ კაუნდელო პრინციპულად არ გამოცვლა. რა არგუმენტებით გელაპარაკებათ და ელაპარაკება ხელისუფლება მაშინ ასეთ შემთხვევაში საზოგადოებას, როცა თქვენ მხარეს დევს არგუმენტები, რომელთა ნაწილი ჩვენ დღეს მოვისმინეთ და სპეციალთა შორისაც იყო რაღაცა იშვიათი ცნობა ამ ხელ. ერთ რაღაცას ვეთქო ცოტა უჩვეულოს, ეს იყო არგუმენტი გაზიარებული, ეს ვთქვათ აი დახურულ ბრიფინგებზე, შეიძლება ასე ითქვას, წინა ხელისუფლების დროს. დეკრიმინალიზაციას ნარკოტიკებისა ერიდებოდნენ იმიტომაც, რომ ფიქრობდნენ, რომ ეს ტურისტების ნაკადში, რომელიც უნდა თო საქართველოს შემოსულიყო, გაზრდიდა ღარიბების წილს. ანუ ეს არ იქნებოდა დიდად მხარჯველი ადამიანების შემოსვლა საქართველოში, ანუ შემოვიდოდნენ ისინი მეტნი, ვინც ჯერდება, ვთქვათ, სიამოვნებას ნარკოტიკის მოხმარებით, იმიტომ რომ აქ ეს დეკრიმინალიზებულია და უსაფრთხოდ შეუძლია, ვთქვათ, მოციოს ან გაიგეთოს, არ ვიცი. და დანარჩენ ამბებში ის ფულს არ დახარჯავდა. ერთ-ერთ სხვა ჩვენს ესეც მსმენია, მაგრამ თუ ამის გარდა კიდე რამე სხვა არგუმენტი არსებობს, ეგრე გაგვიზიაროთ, რომ ვიცოდეთ, ცალკაშ თამაში არ გამოვიდეს თქვენი ამ შემთხვევაში, არ ვიცი, მოწინააღმდეგების, არ ვიცი, პარტნიორების კონტრარგუმენტები, რომ წარმოადგინოთ არსებული პოლიტიკის დასაცავად. რა არის? მოდით ჩვენ უნდა უთხრათ საზოგადოებას ერთხელ და სამუდამოდ სიმართლე და პირდაპირ ასე თქვათ, უნდა ვილაპარაკოთ იმ გარემოებაზე და იმ რეალობაზე, რატომ არ სურს ასე თქვათ ხელისუფლებას დათმოს ეს ბერკეტები. პირველ რიგში ხელისუფლება დაკარგავს ამითი ადამიანებზე კონტროლის ასე თქვათ დაწესების საშუალებას, შიშის გავრცელების საშუალებას და ასევე პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის საბიუჯეტო ასე თქვათ სახსრების შევსების საშუალება. მე ამბობ კიდევაც და რა ვიცი, ბიუჯეტს ავსებს იმითი, რომ არის არაადეკვატური ჯარიმები ასე თქვათ ნარკოტიკების მოხმარებისთვის. ეს არის პირდაპირ ვიტყვი მე, რომ ერთგვარი ბიზნესი ასე თქვათ გარკვეულ თანხას ხარჯავს ხელისუფლება და ხელისუფლებები ხარჯავდა ამ ადამიანების წინააღმდეგ ასე თქვათ ძალოვანი ღონისძიებების გასატარებლად და ბევრად მეტ თანხას იღებს მათი ჯიბეებიდან, მათი გაძარცვისგან, ამ ადამიანებისგან და ამ ადამიანების ოჯახებისგან, რომელიც მილის ბიუჯეტში და ნუ შემდეგ უკვე გაურკვეველია სად მიემართება ეს თანხები. ამიტომ აი ამ ბერკეტებს ასე ვთქვათ დაკარგავს ხელისუფლება და ეს ნუ არგუმენტების სახით სხვა ინფორმაცია არის წარმოდგენილი. არგუმენტი და მტკიცებულება მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს უარყოფითი შედეგები სხვადასხვა მიმართულებით, აქ უკვე იყო საუბარი ინფექციების გავრცელებასთან დაკავშირებით, ამ ადამიანების სოციოეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და ეს არის ჩვენი არგუმენტები. ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიცვალოს და ჩვენს ქვეყანას უნდა მიეცეს ნორმალური განვითარების საშუალება, ჩვენ თუ გვინდა ვიყოთ ასე ვთქვათ ცივილური საზოგადოების ნაწილი.
შეგეხმიანებთ, აი საინტერესო რამე მოვისმინე, რამოდენიმე თვის წინ იყო, მე მგონი, აი რატო ატარებდაო ძველი ხელისუფლება ასეთ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკას? Და ერთ-ერთ ძველმა მაღალჩინოსანმა ძალოვანი სტრუქტურებიდან ესეთი რამ განაცხადა ტელევიზიაში, რომ ინტერვიუ იყო და რატო იყო ეს მარიხუანა კრიმინალიზებული, რატო სხვადასხვა ციხეებშიო და ჩვენო მივიჩნევდითო, რომ მარიხუანას იგივე ნარკოტიკების მოხმარებით დიდი ნაწილი კრიმინალიაო და აქედან გამომდინარე მანთრო იზოლაციაში მოვაქცევით და კრიმინალი შემცირდებოდა ქვეყანაში. საკმაოდ ჭკვიანი კაცია ის მაღალჩინოსანი, რომელიც იყო. ესე იგი, რას ახდენდა სახელმწიფო ფაქტობრივად მოხმარების გამო კრიმინალ აპრიორად კრიმინალად აცხადებდა პირობებს. მე აპრიორად კრიმინალს აცხადებდა, მე ამას უშვებდა ციხეში, ვიცით? და ამის მეშვეობით ცდილობდა თქვათ კრიმინალის შემცირებას ქვეყანაში. აი როგორც რაღაც აბსურდიაც გავდა ეს ფრაზები, რომელიც მე საკმაოდ ჭკვიანი ადამიანისგან მოვისმინდა, ძალიან გამიკვირდა. ეხლა რო კითხეს, კიო, ეხლა გადავაფასეო და მომხრევალო დეკრიმინალიზაცია მოხდესო, მაგრამ მაშინ ლოგიკას, რითაც ხსნიდა ამ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკას, იყო ეს რაც მე გითხარი. კარგი, ამოიწურა ჩვენ გაცემისთვის განკუთვნილი დრო, მაგრამ მე შევახსენებ, რომ ხვალ დილის 11 საათზე დაფუძნდება ანტინარკოტიკული პოლიტიკის ნარკოპოლიტიკის ფონდის უთხო ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა და ამ პლატფორმას უერთდება მრავალი მიმართულების ორგანიზაცია. უფლებადამცველები, მოხმარებლები, ზიანის შემცირების ქსელი, ექიმები, ნარკოლოგები, საზოგადოებრივი აქტივისტები ნახოთ რა პასუხში აგებებენ თქვენ სამ ინიციატივას ხელისუფლებამდე, იმიტომ რომ როგორც თქვენ ბურთი მათ მოედანზეა. ახლა დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, დავით ვაჭკორიას, კახა კვაშილავას, კოკა ლაბარტყავას, მადლობა სპენელებსაც მათი კითხვების და შემოხმიანებისთვის. თინა სამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი დღევანდელი გადაცემის, დავით პაიჭაძე უძღვებოდა პიკის საათს. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.